აი ეს, აჰა, ო რა კარგად ჩანხარ. ოხ, ოხ, ოხ. თქვენთან რა ხდება რა? რისთვის ხართ მოსულები? გოგვითხრათ მაინც. თქვენ ვინა ხართ? ვინ ხართ თქვენ? თქვენ მშვიდობა გაქვთ? თქვენთან რა ხდება? აბა რომ მითხრათ? ვინა ხარ რომ მიგებთ ჯერ ეგ? თქვენ ვინა ხართ რო გვიღებთ ჯერ ეგ ერთი? თქვენ? ჩვენ არავინ არ გვიღებთ. ჩვენ გვიღებთ, ჩვენ, თქვენთან რა ხდება? თქვენ გონიათ არ ვიცით რომ წულუკიანის ერთი ადგილის დასაცავად ხართ მოსულები? ესე გიყვართ თქვენი სამშობლო? ნუ უძველებ შენ ნუ უძდელობ. შენი აქ არავის არ ეშინია, შენ მართლა უძდელო, შენ. შენ მართლა, შენ გონია მე შენი მეშინია? შენ მართლა უძდელო, შენ რისთვის ხარ აქ მოსული? რისთვის ხარ აქ მოსული? ხელი გამიშვი! ხელი გამიშვი თქო! ხელი შენ მართლა უძდელო, შენ! შენ მართლა უძდელო, შენ! შენ მართლა უძდელო, გაიწიე შენ! და შენ საქართველოში არ უნდა იყო აწუხელიძეზე რა თქვა წულუკიანმა და აქ ხარ, აი იმას წულუკიანს იცავ? აწუხელიძეზე გმირზე რა თქვა და შენ მაგას იცავ მოღალატე რუსს? მოღალატე რუსს იცავ შენ? თუ ვერ გაიგე აწუხელიძეზე რა თქვა, ჰა? ვერ გაიგე? შენ ხო არ გონია რომ თქვენი აქ მართლა ვინმეს ეშინია? გაღწნილოსულის პატრონებო თქვენ. გაღწნილოსულის პატრონებო თქვენ. სად მიდიხარ? მოდი აქ. წულუკიანს იცავ, ხო წულუკიანის სახლ პირადი დაცვა ხარ წულუკიანის? კარგად გიხდიან? კარგად გიხდიან, ჰა? კაია პრემია? სამშობლოს გაყიდვისთვის. ჰა? ამას უყურე რა დღეშია. შენ შენი თავი მართლა პოლიციელი ხო არ გონია? უყურე რა დღეში, ნახე რამდენი არიან, ნახე. ერთი წულუკიანის დასაცავად გამოსული მთელი ამათი, რა ვიცი, პოლიცია როგორ დავარქვა. ვის იცავ თქვენ, ხალხს იცავ თუ მთავრობას? ვის იცავ, ხალხს იცავ თუ მთავრობას? რუსულს. ვის იცავ? ვის? რაზე იძახებ? რაზე ერთი მაინტერესებს. ერთადერთი კანონდამრღვევები ვინც არიან დღეს ხართ თქვენ. კანონს არ რღვევთ, ხალხს ჯიბეში ნარკოტიკებს უდებთ, სულ გადახვედით თავზე. აღარაფერს აღარ ემსახურება ეს თქვენი საქციელი, როდემდე უნდა იყოთ ასე გაყიდულები. ვა პოსტივი, პოსტივი, ბრავო! პოსტივი, ჩვენ ტელევიზიები სად არიან? ერთი მაინტერესებს. პოსტივი მოვიდა! ვაიმე ჩვენი ტელევიზიები მოვიდეს დროზე. სირცხვილი! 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 არ უნდა მოღალატე! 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 რუსო! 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 რამდენი ჩაგერიცხა? რამდენი? ა? რამდენი ჩაგერიცხა? ვაიმე, ყველას ტელევიზია მოვიდა ჩვენს გარდა და ჩვენები რა შვებია ძინავთ. მინდა ყველას ერთად გაგესაუბროთ ახლა. აქ ვინც იცავთ თია ჯალათიშვილს. ბევრი თქვენგანი შეიძლება 2008 წლის ომში ყოფილიყო. და თქვენ ღმერთმა გაგიფარათ და არ გარდაიცვალეთ და ამ ომის ცოცხალი მონაწილეები ხართ. გმირულად რომ დაცემულიყავით, თია წულუკიანს თქვენზე უნდა ეთქვა, რომ თქვენ ვიღაცის წინაშე ხართ შეწირულები. გესმით? გიორგი აწუხელიძე ვიღაცის პიარს შეეწირა? უფროსი პოლიციელები ბრძანდებით, ყველა ახალბედა არ არის აქ. პოსტივი! პროპაგანდული ტელეარხი! ჩვენია სიმართლე! ჩვენია სიმართლე! აწუხელიძე გმირია! აბა რა! ნახე. ნახე იმენა, რუსთავი ორი მოვიდა, იმედი მოვიდა, პოზიტივი მოვიდა, ჩვენი ტელევიზიების გარდა მოვიდა ყველა ხალხო. იმედიც მოვიდა. ყველა მოსულია. ვაიმე, სად ახართ? სად? ფორმულას. სად ხართ? სად? თქვენ დახმარება გვჭირდებით. გვჭირდებით. მაგრამ ათი კაცით არ უნდა ვჩხუბობდეთ, ალბინ. და მე ხალხს მე ძალიან ცოტანი ვარ. უნდა მოსულიყავ, მაშინ წავიდეთ, რატო ვდგავართ აქ? ხო, პოლიცია ავიდეთ. ხო, მაგას ვიძახი მეც. ათი კაცით რას თან უნდა მოსულიყავთ ყველა, მაგრამ არა რა მოდგენის შეკნება. თუ მარტო კომენტარებში ერთი მაგას გამო კი შეგაწყვეტენ, თან გაითვალისწინეთ ისიც, რომ რუსთავი ორი იმედი და პოზიტივი ეხლა ლაივში. ამბავია. ძალიან შეგვეხო ყველას, და რა, იმას გადაიღებენ, მე როგორ დამარტყამენ? არა, შენ როგორ დაარტყა მაგას გადაიღებენ. ამათ ასწავლი რა გამოაჩინო და რა არა? გასაგებია, მაგრამ ანუ მეც ხო ლაივში ვარ. მესმის ეგ ალბი, მესმის შენი. რო გინდა გატრაგება, ჩვენც გვინდა ყველას გატრაგება, მაგრამ ულად რო გატრაგებას აზრი არა აქვს. და რა ვქნათ ეხლა? რა ვქნათ, წავიდეთ ავშალოთ. ხო, სხვა გზა არა. პროტესტი დავაფიქსირეთ, რაღაც გავაკეთეთ. რაღაც ანუ ამ რაოდენობით მეც ვერ გავაკეთებ. ან დეპოზიციო, ალბი, აი ამ რაოდენობით მეც ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. ჩვენი სათქმელი უთხარით, შენ მეგაფონით, მე მეგაფონით, ვიღაცა ისე იყვიროდა, ვიღაცა ესე, რაც სათქმელი ქონდა უთხარ. ანუ წასვლა ჯობიაო და რა ვიცი აბა. ხო, ხვალ უფრო მნიშვნელოვანი დღეა. ხო, ხო. აუ გიხვეწებ, რო აი ანუ. ახლა გაუფიქსირე ან გაიგე? მე ხალხს მე ვერ დავტოვებ რა ვქნა. არა, ყველას კაცო. თუ ყველა წავიდეთ, წავიდეთ, წამოვალ, თუ ყველა წამოვალ, მოვიქრავენ დედის მოზარდ. აქეთ მოიძიეთ და დავილაპარაკეთ. გადმოდით, გადმოდით. როგორი თუ შეიძლება იქ მომაწევი? აუ არა მაქვს ნახოს გამო. აი. ამდენი ხალხი. წავედით? წავედით. წავედით, ჩავლა, შენ ვინც ყავს მანქანაში მოიკითხე? ბანერი ეხლა მივიტანე. არა, უბრალოდ ეს იყო. აუ კანონ წავედით მომაწევი. რაღაცა შენ წავედით? არა, მიდიან. მიდიან. წავედით, წავედით. ყველანი წავედით, წავედით ყველა. წავედით ყველა. რა, თქვენ ეხლა მოხსო მორჩა კინო, წავედით. წავედით, კაი დროს მოხვედით მე მოვედი. ნიშნებით ყველა მივდივართ, არავინ აქ არ რჩება, წავედით. წავედით. წავედით, წავედით.